ამ დროისთვის მსოფლიო მასშტაბით 9 მილიონზე მეტი ადამიანია ინფიცირებული. პანდემია ყოველდღიურად ცვლის ადამიანების ცხოვრების ჩვეულ წესს. Და ერთდროს ტურისტულად აქტიური დაცარიელებული ქალაქების რიცხვიც თანდათან იზრდება. Da infizierabulta matchwenneblit Amerikis Shertebuli Shtatebi isev pirvel adgilzea. Prezidentma Trumpma New Yorkshi, New Jersey-sa da Connecticut-shi karantinis gamotsxadeba gadaiphikra da amis natsulad mosakhleobas khalakebs shoris gadaadgilebisgan tavis shekavebisken mouzoda. Trumpis mozodeba gaithvalitsina Amerikashi mogvatse kartvelma musikosebma Georgi Oakley-m da Inga Khashakashvilmats. Რომლებიც ნიუ ჯერსიში წლებია ცხოვრობენ და უკვე რამდენიმე კვირა არაც თვითიზოლაციაში ცხოვრება უწევთ. Მე ავად ვიყავი, მე მქონდა ვირუსი და ვიყავი იზოლაციაში, აქ ჩემთან სახლში, ოთახში ვიყავი გამოკეტილი რამდენიმე დღით და მაღალი სიხშირე მქონდა და აი თავის გასკდომამდე ვიყავი მისული ძალიან ბევრი საათების მანძილზე. Მე გაუძელი, იმიტომ რომ ახალგაზრდა ვარ და ჯანმრთელი ვარ, მაგრამ ის რაც მე გადავიტანე, ეს რომ დამართნო და მაგალითად ხარში შესულ ადამიანს ცოტა საფრანგეთში, რომელიც პირველი იყო ევროპაში, სადაც COVID-19 დაფიქსირდა, დღესაც მძიმე ვითარება. ინფიცირებულთა რაოდენობა აქაც ყოველდღიურად იმატებს. ტულუზაში მცხოვრები ქართველი სტუდენტი გვიყვება, რომ მძიმეა საფრანგეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების მდგომარეობაც. მე მაქვს სტუდენტური სტიპენდია, გარდა ამისა საქართველოსაც მეხმარებიან ოჯახის წევრები და ასე თუ ისე ვახერხებ თავის რჩენას. Da elementarul sustati shedzenas ara legali kartvelebi ziritadad visat dakhmareba ar erzxeboda sakhamtsepos khurdan sargebolodan svadasva upaso sasadiloebit da svadasva shemtsobebit romelsats gasemda saprangetis sakhamtsepo magram am etapistvis rogorc tkves obyektebi aris daketilda mats mdgomareoba upro rtsulia kartvelebis umravlesoba aris ghiatsis kvesh kidev upro mdzimia kartveli emigrantebis mdgomareoba italiashi sadats umetesobam samsakhuri dakargada ის რჩენას მხოლოდ სხვა ქართველების დახმარებით ახერხებენ. გაკეთებულია სპეციალური ჯგუფი ქართველების, საამაყო ქართველების, რომლებიც უსასყიდლოდ პირადად გააკეთეს, რა თქმა უნდა, კანონიერად საბუთი, რომელზეც საუბრობდი ცოტა ხნის წინ, რითიც შეძლებენ, ანუ ახერხებენ გადაადგილებას და სახლებში, სადაც 20-15-20 ქალბატონი, 10, ნუ 10-ზე ნაკლები მე მგონი არ სადარდეს. ხედან უმუშევრების საკვები მიაქვს უსასყიდლოდ. არის რამოდენიმე ინფიცირებული ქართველიც, რომელიც მოთავსებულია კლინიკაში, ერთი კონკრეტული მილანშია, დანარჩენი ზუსტ ინფორმაციას ვერ ვფლობ, რომელ კლინიკაში იმყოფება და ვერ ვიტყვი, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ქართველებიც ინფიცირებულები არიან და გადიან კურნალობას. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება იმის დახმარება, რომ როგორმე ის ნაკადი მაინც წამოვიდეს საქართველოში, ვინც დიდი ხანია უმუშევარიზეს. კი, მე მუშაობ ღმერთს მადლობა, რომ მე მუშაობ და ჩემი ახლობლები, ჩემი მეგობრები ძალიან დარჩნენ. Მუშევარია ძალიან ბევრი. ფიქრობ დაბრუნდე, აუცილებლად მინდა დაბრუნება, ოღონდ ჩაიაროს ამ ბავმა. არ მინდა საშიშროება შეუქმნა ჩემ შვილებს, ოჯახს, საქართველოს, რა ვიცი, არა ვარ დაზღვეული გზაში რომ ვიმგზავრებ. Რა ვიცი, რა არის, შეიძლება გზაში შემხვდეს რაღაც და ერთი თვია არ გამიგზავნია შვილებისთვის ფული. ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ აქ სადაც ვარ, აქ არ მუშაობს, არც ფოსტა, არც გადასარიცხვის. Რამოდენიმე ჩემ გვერდით მყოფი მეზობელი გარდაიცვალა ამ ვირუსით. ზუსტად ვიცი, რომ ისინი შიდა იზოლაციით იყვნენ, უბრალოდ ერთ-ერთმა სტუმარმა, კურიერმა ვერ გეტყვი ზუსტად, რომ შეუტანა ინფექცია და დაავადდა შიდა იზოლაციაში. ვარაუდობდნენ, რომ ჩარტერული რეისი უნდა დანიშნულიყო 10 აპრილს, მაგრამ სიტუაციის გაუარესების გამო უვადოდ გადაიდო. არის ბილეთები დაჯავშნული, რომლებიც გვაინტერესებს გაგვიუქმდა, რა თქმა უნდა, ეს თანხა დაგვიბრუნდება, ბილეთები გადაიცვლება, რა მოხდება, ეგეც გვაინტერესებს. Თუ შეიძლება ვინმე კონკრეტული პირი რომ გამოვიდეს ემიგრანტებთან კავშირზე,
ძალიან ცუდი მდგომარეობაა. გამარჯობათ, ბედნიერი იყოს თქვენი ჩამოგზავნება. მიუხედავად ემიგრანტების სამშობლოში დაბრუნების სურვილი საჯერჯერობით უცნობია, დაინიშნება თუ არა რეისი იტალიიდან მათ ჩამოსაყვანად. მაშინ როდესაც მსოფლიოს ქვეყნები ერთი მეორის მიყოლებით თავიანთ მოქალაქეებს სხვადასხვა აქამდე დაუჯერებელ შეზღუდვებს უწესებენ, მილიარდობით ადამიანს, რომელთა რიცხვიც სულ უფრო და უფრო იზრდება, სხვადასხვა აკრძალვებში უწევთ ცხოვრება იმისთვის, რომ გადარჩნენ და გადაარჩინონ სხვების სიცოცხლეც.